ეხლა ყველაფერს ჩამოთვლი ეგრე? რა ხია? რას აკეთებ? ოცანზე სიცილეში მაქვს ხომ ვიდეოები მაგაც. სხვათა შორის ამის ყურებაზე რაღაც გამოცანა გამახსენდა. No! God, please, no! რა კარგად ვიჯექით. მოდი, სანამ მზივარ და გეტყვი ბარემ ერთზეც. ხა მარტივია მეტყვის თან. შედიხარ ბნელ ოთახში. გაქვს ერთი ასანთი. ოთახში არის სანთელი, ლამპა და ბუხარი. რა სანთებ პირებს? ეხა რასაც ვიძახი ხოლმე საერთოდ, ყოველთვის არასწორი ვარ. მოდი ეხა რასაც ვფიქრობ, იმას არ ვიტყვი, სხვა რამეს ვიტყვი. არასტანდარტულს. ხო, ბუხარს. რატო ბუხარი? რატო და თან გავათბობ ოთახს, თან გავანათებ. მართალია? არა. ამიტომ ისევ სანთელი. არა. ეხლა ყველაფერს ჩამოთვლი ეგრე? არა, არც სანთელი და არც ბუხარი. ამიტომ რა დარჩა? აი დაგვიწერენ კომენტარებში და ვნახავთ რა არის ანუ სწორი მესამე პასუხი. ახლა მესამე ვ. ფაქტობრივად დაგეხმარეთ.